მიმდინარე სასამართლო პროცესი, რომელიც ჩატარდა. ეს იყო სამართალი ბითუმად, უფრო სწორად ჯარიმები ბითუმად. მოსამართლე არ დაინტერესებულა არავინაირი დოკუმენტით. მათ პირიქით სპეციალურად დანიშნეს შაბათ დღეს პროცესი, რამე თუ მათი მოლოდინი იყო, რომ ადამიანები ვერ მოასწრებდნენ ამ დოკუმენტაციის წარმოდგენას. მათთვის სამწუხაროდ ჩვენ მრავალმა და მათ შორის მე გამაჩნდა სახში დოკუმენტაცია, რითაც ვადასტურებდი, რომ ჩემი ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში ჩემი პირადი დანაზოგი და შემოსავალი შეადგენდა 155,000 ლარს. მე კონსერვატულ პარტიაზე, კოალიცია ქართულ ოცნებაში შემოვალ პარტიაში, იმ პარტიაში, რომლის დამფუძნებელი ვარ და საბჭოს წევრი ვარ, გავაკეთე შეწირულობის სახით 35,500 ლარი. მიუხედავად ამისა, რომ მე 3-ჯერ, 4-ჯერ უფრო მეტი ფულადი რესურსი გამოშთა, მოსამართლეს ეს მისთვის ინტერესისაგანიც არ გამხდარა და არც კი დაინტერესებულა გაცნობოდა დოკუმენტაციას, ისე შეადგინა ოქმი, რითაც მან ჯარიმის სახით გამოგვიწერა 157,000 ლარი. ჩემმა მარწმუნებელმა 30,000 ლარი შესწირა აღნიშნულ ორგანიზაციას. ანუ კონტროლის პალატა კი არ გვიმტკიცებს ჩვენ, რომ შენ არ გაქვს დოკუმენტი არამე. არა, უბრალოდ შენ ვერ წარმოადგენ. ანუ მტკიცების თვითი გადმოიტანა ჩვენზე, ისე რომ ამის რაიმე საპროცესო დამაგრება არ აქვს. 48 საათში საქმე უნდა განეხილონ და მოდიო მოიტანე აბა მტკიცებულებებიო და პარასკევს საამოს, ანუ შაბათ კვირას არ მუშაობს არც ერთი სახელმწიფო ორგანო, არც საბანკო დაწესებულება, სადაც შეიძლება დოკუმენტების მოძიება. ერთი მიზანი ქონდა, რომ საამოს 6 საათამდე მას უნდა მიეღო დადგენილება და ბოლოს რომ ისე რომ თვითონ ჩვენი მოთხოვნებიც კი არ ჩამოგვაყალიბებია და საპაექრო სიტყვა არ განგვისხოზღვრა და არაფერი, დაასრულა პროცესი, იმიტომ დროში იწოდა უკვე და გამოგვიცხადა შედეგი, რომელიც მართლა უპრეცედენტო იყო და 17 ადამიანი, როგორც ითხოვდა კონტროლის პალატა, იგივენაირად მთლიანად დაუკმაყოფილა.